მოგესალმებით, ეთერშია გურიის ახალი ამბები, მე თამთადოლიძე ვარ. 20 თებერვალს დაწყებულმა დიდ თოვლობამ გურიაში რეგიონისთვის უპრეცედენტო მასშტაბის პრობლემები გამოიწვია. უჩვეულოდ მაღალი თოვლის საფარის გამო ჩაიკეტა სოფლები და მწყობრიდან გამოვიდა კომუნიკაციები. სტიქიას მოყვა მსხვერპლიც. სოფელ კონჭკაცში შუახნის მამაკაცი დიდ თოვლობის გამო დაანგრეული სახლის ნანგრევებს ემსხვერპლა. ინტენსიური თოვა, რომელიც 20 თებერვალს დაიწყო, თითქმის 1 კვირის მანძილზე გრძელდებოდა, რასაც სერიოზული პრობლემები მოჰყვა გურიის რეგიონის 3-ვე მუნიციპალიტეტში. რეგიონში ჩაიკეტა უამრავი სოფელი. მიუხედავად მუნიციპალური ტექნიკის ინტენსიური მუშაობისა, ვერ მოხერხდა შიდა გზების ბოლომდე გაწმენდა. ასევე მოძრაობა შეუძლებელი იყო ცენტრალურ გზებზეც. მოსახლეობა, რომელიც სახლში ჩაკეტილი დარჩა, მთელი ამ დღეების მანძილზე დახმარებას ითხოვდა. პრობლემა იყო სურსათი, სამედიცინო საჭიროებები და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, უსაფრთხოება, რადგან თოვლმა, რომელმაც ზოგ სოფელში 2 მეტრს გადააჭარბა, დაანგრია უამრავი სახლის სახურავი და საფრთხე შეუქმნა ადამიანების სიცოცხლეს. 2 მეტრზე მეტია თოვლის საფარი. გზა ჩვენ არ გვაქვს. შუქი ჩვენ არ გვაქვს. შუქი არ ყოფილა 20 თებერვლის მერე. სახლები ასათოლია, არც ცენტრალური გზებია გაწმენდილი და არც ადგილობრივი. მოხუცებია სოფელში, ბავშვებია. რამოდენიმე სახლი ჩანგრეულია ჩოჩხათის თემში, რომელიც მე ვიცი და რომელიც მე არ ვიცი კიდე ვინ იცის რამდენია. მიუხედავად იმისა, რომ მუნიციპალიტეტის ყველა სამსახური ინტენსიურად მუშაობდა, აღმოჩნდა, რომ სერიოზული პრობლემა იყო ტექნიკის სიმცირე. ზოგ შემთხვევაში თოვლისთვის შეუსაბამო ტექნიკა. შესაბამისად, გზების დროულად გაწმენდა რეგიონში ადამიანური რესურსის აქტიური მუშაობის მიუხედავად ბოლომდე ვერ მოხერხდა. მუნიციპალიტეტის მერიაში შექმნილია საკოორდინაციო შტაბი და ამ დრომდე მუშაობს ცხელი ხაზი, სადაც დახმარების საჭიროების მქონე ადამიანებს შეუძლიათ დარეკონ. ასევე 3-ვე მუნიციპალიტეტში ადგილობრივი ხელისუფლების ორგანიზებით გროვდება საკვები პროდუქტები და პირველადი მოხმარების ნივთები მოსახლეობისთვის. უკვე მე რამდენი დღეა ლანჩხუთის მუნიციპალიტეტი აქტიურად ებრძვის სტიქიას, სრული მობილიზებაა როგორც საკვები პროდუქტის კუთხით, ასევე მედიკამენტების მიმართულებით. აღნიშნული პროდუქტების დარიგებაში აქტიურად არის ჩართული თავდაცვის ძალების შესაბამისი ტექნიკით, ასევე გადაუდებელი სამსახური და მუნიციპალური სამსახურები ამოქმედებულია ცხელი ხაზი და შემოსული ზარების შესაბამისად ვახდენთ რეაგირება, საჭიროების შემთხვევაში კიდე გადაგვყავს მოქალაქეების შესაბამისად უსაფრთხო ადგილას. გრძელდება გზის გაწმენდის სამუშაოები, წუხა მთელი ღამის განმავლობაში მიმდინარეობდა იმ სოფლებში, სადაც შევძელით მუშაობა, სამუშაოები, გაიწმინდა ყველაზე რთული მონაკვეთი, რომელიც იყო სოფელი კოკათი, სადაც მოხდა მოსახლეობასთან დაკავშირება, მიმდინარეობს მთელ მუნიციპალიტეტის მასშტაბით, სხვადასხვა მიმართულებით გზების წმენდა, მაგრამ არის ლოკაციები, რომლებიც არის შიდა გზები და ასევე არის ესეთი ლოკაციები, სადაც ფაქტიურად ჯერჯერობით ტექნიკა ვერ მიდის. სოფლებში შექმნილია ჯგუფები, რომლებშიც არის როგორც სამაშველო სამსახური, ასევე სამხედრო ძალები და მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები, რომლებიც ყველა იმ გადაუდებელ ზარზე, რომელიც აქვს მოსახლეობას, მაქსიმალურად ცდილობენ რომ რეაგირება გააკეთონ. მინდა მოსახლეობას უთხრა, რომ არც ერთი თქვენი ზარი, რომელიც გადაუდებლად დახმარება საჭიროებს, არ დარჩება უყურადღებოდ. თოვლის საფარმა ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში მკვეთრად იმატა, ინტენსიურად მიმდინარეობს გაწმენდითი სამუშაოები, როგორც დაბაში, ასევე სხვადასხვა სოფელში იწმინდება ცენტრალური გზები, 17 ერთეულამდე ტექნიკა მუშაობს ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის მასშტაბით, იწმინდება პირველ რიგში ცენტრალური გზები და ცენტრალური გზების შემდეგ გადავალთ უკვე შიდა საუბნო გზებზე. მინდა საზოგადოებას მოუწოდო სიმშვიდისკენ ყველა მერის წარმომადგენელი, დეპუტატი და მერიის შესაბამისი სამსახურები კავშირზეა. გარდა მუნიციპალიტეტების სამსახურების 24 საათიანი მუშაობისა, დაზარალებული მოსახლეობის დახმარების პროცესში ირაკლი კობახეთის ბრძანების საფუძველზე თავდაცვის ძალები ჩაერთო. როგორც ადგილობრივი მუნიციპალიტეტების Facebook გვერდებზეა ნათქვამი, ჯარის სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოებში პირადი შემადგენლობითა და შესაბამისი ტექნიკით არის ჩართული. თავდაცვის ძალების წარმომადგენლები შინაგან საქმეთა სამინისტროს სამაშველო სამსახურებთან მოსახლეობის დახმარების მიზნით მუდმივ კოორდინაციაშია. გურიაში შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით ადგილზე იმყოფებოდნენ ირაკლი კობახიძე და მიხეილ ყაველაშვილი. ისინი საკოორდინაციო შტაბის საქმიანობას და საველე მუშაობას გაეცნენ.
განვიხილეთ გურიაში მოცემულ მომენტში არსებული მდგომარეობა, რა სამუშაოები შესრულდა. მთლიანობაში რაც მნიშვნელოვანია, დასახლების დამაკავშირებელი გზების 70%-ზე მეტი არის გაწმენდილი. კომუნიკაცია მყარდება ყველა დასახლებულ პუნქტთან, არის რამდენიმე შემთხვევა, სადაც გუშინდელი დღიდან შეიზღუდა კომუნიკაცია და იქ რა თქმა უნდა მაქსიმალურ ყურადღებას გავამახვილებთ და ერთ-ერთი თავი პრიორიტეტი არის ასევე, როგორც მოგეხსენებათ, ელექტროენერგიის აღდგენა ორშაბათისთვის. დაახლოებით 35,000 აბონენტს არ მიეწოდებოდა ელექტროენერგია. ეს რაოდენობა არის შემცირებული დაახლოებით 10,000-მდე, ანუ ინტენსიურად წარიმართება აღდგენის სამუშაოები. მთავარია რომ გაგრძელდეს 10,000-მდე აბონენტია დღემდე, ვისაც არ აქვს ელექტროენერგია და რა თქმა უნდა ამ მიმართულებით აქტიურად გაგრძელდება მუშაობა. ამასაც გქონდა საუბარი დღევანდელ შეკრებაზე. სურსათით უზრუნველყოფა, მედიკამენტებით უზრუნველყოფა ეს გაგრძელდება მუდმივ რეჟიმში. დაახლოებით 10,000 ერთეული პაკეტი ჩამოვა გურიაში, იქნება მოსახლეობა უზრუნველყოფილი სურსათით, აუცილებელი მედიკამენტებით. სასწრაფო დახმარების ბრიგადები შეუფერხებლად მუშაობს, გამოძახებებზე რეაგირებენ შეფერხების გარეშე. ყველა მიმართულებით არის მობილიზებული შტაბი და მთავარია რომ გაგრძელდეს ინტენსიურად სამუშაოები. გურიაში არსებულ სტიქიასთან ბრძოლაში უმნიშვნელოვანეს როლს ასრულებენ მოხალისეები. რიგითი მოქალაქეები, რომლებიც გურიაში არსებული მძიმე ვითარების შეტყობისთანავე რეგიონისკენ დაიძრნენ. თან ჩამოიტანეს სხვადასხვა საჭირო ტექნიკა და მაღალი გამავლობის ავტომობილებით თოვლში ჩარჩენილ უამრავ ოჯახს გაუწიეს დახმარება. მოხალისეები ხშირად ფეხით საკმაოდ დიდ მანძილს გადიოდნენ და გარესამყაროს მოწყვეტილ მოქალაქეებთან საკვები და მედიკამენტები მიჰქონდათ. ისინი აქტიურად ეხმარებიან დღემდე სახლის სახურავების თოვლის საფარისგან გაწმენდაში. ხშირ შემთხვევაში მოხალისეები მოქალაქეებისთვის პროდუქტების მიწოდებას დრონების მეშვეობით ახერხებენ. გურიაში ამ მიმართულებით მოხალისეების უამრავი ჯგუფი მუშაობს. მერე უნდა აიღოთ ჩანთა, მომისმინეთ. ხოლო დრონი როცა წამოვა, მე გეტყვით და მერე მიგზავნით. გასაგებია? მადლობა. კი ბატონო, უშევწვით დაბლად. Hai. Იდარებით უფრო მარტი მონაკოც ჩამოვიდით. მაგრამ იდეალ წინ ბევრი სირთულეა. არა უშავს. ყველაფერი კარგად იქნება. თოვლის საფარველი. რაღაც ძველი შენობა სკოლა. დამტენებია ტელეფონი. ეგ შეგიძლია დაგებე თვითი რომ მე ეგ დატენოთ და კიდე დატენს შეიძლება ხოლმე. ეს ფანარია ბანკი. ბავშვები თუ ყავთ ეცოდინებათ მაგის გამოყენება და ხო. წყალი გვინდა. ამპერსია ბა. დალაგოგოს. ერთ-ერთი მოხალისე გახლავთ მიშა მამალაძე ახალგაზრდა ოზურგეთიდან, რომელიც გურიაში სტიქიის პირველივე დღეებიდანვე დაბრუნდა და დღემდე 24/7-ზე ის და მისი თანამოაზრეები ცდილობენ მოქალაქეებს ყველა საჭირო დახმარება გაუწიონ. ჩვენ ახლა გვაქვს მასთან გასაუბრების საშუალება. მიშა, მოგესალმები, იმედია გესმის ჩვენი ხმა. მოგესალმებით თამთა, მადლობა მოწვევისთვის. პირიქით მადლობა შენ და შენს მეგობრებს ყველაფრისთვის, რასაც ამ დღეებში აკეთებთ. იქნებ გითხრა, ბოლო განახლებული ინფორმაცია, სათხარ ახლა, რა ვითარება, როგორ საქმიანობთ და რას გვეტყვი ამ მომენტის მონაცემებით, რა ხდება შენს ირგვლივ? თამთა მოგეხსენებათ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომ მეორე მესამე დღესვე როგორც კი საჭიროება დადგა Off-Road Club Georgia-სთან ერთად ჩამოვედი ოზურგეთში, იმისთვის რომ ხალხს გარკვეულწილად დავხმარებოდით. ეხლა ვიმყოფებით ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთ გარეუბანში. მოიდანახეზე ვარ ამ წუთას, მოძრაობ ქალაქის მიმართულებით. სამწუხაროდ გუშინ მანქანა გაგვიფუჭდა, ტექნიკური ხარვეზი გქონდა და შევცვალეთ მანქანა, თუმცა დღესაც იგივე პრობლემა გვაქვს და ამ წუთისთვის მანქანა არ მყავს, თუმცა ეს არ მაძლევს იმის საშუალებას, რომ გავჩერდე მაინც, იმიტომ რომ ადამიანები მელოდებიან კონკრეტულ მისამართებზე, რომლებსაც სჭირდებათ მედიკამენტები ძირითადად. ჩემთვის გახდა მედიკამენტები პრიორიტეტული, იმიტომ რომ დავინახე საჭიროება, რომ უფრო მეტად აქცენტი გაკეთებული საკვებ პროდუქტების მიწოდებაზე, რა თქმა უნდა, ადგილობრივი საკოორდინაციო საბჭო და მუნიციპალიტეტიც ზრუნავს იმაზე, რომ გარკვეულწილად მედიკამენტები ადამიანებს მიაწოდონ, თუმცა მე
დღეს ამ 2-3 დღის ასე ვთქვათ მოხალისეობრივი შრომის შედეგად დავინახე უფრო ასე ვთქვათ საჭიროება მედიკამენტების მიმართულებით მოგახსენებათ ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანებისთვის მედიკამენტები განსაკუთრებით იწერებიან დიაბეტით დაავადებული ადამიანები, რომელსაც ინსულინი ჭირდებათ, ეხლაც ვაკიჯვარში მელოდებიან, არიან ადამიანები მოხუცები, რომლებსაც 5 დღეზე მეტი ელექტროენერგია არ მიეწოდება და ტელეფონები არ აქვთ, კონტაქტზე ვერ გადიან ოჯახის წევრებთან და სანთელიც კი არ აქვთ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ სანთელი ქალაქში ფაქტობრივად შეუძლებელია რომ იშოვო, იმდენად მოთხოვნადია. ეს ამ 2 დღის მოკლე შეჯამება რო გავაკეთო, მაღალი გამალობის მანქანით მოძრაობდით სხვადასხვა ლოკაციებზე გუშინ სოფელ ძიმითიდან ჩამოვიყვანეთ ძაღლის მიერ დაკვენილი ქალბატონი, რომელსაც სოფის ნებსი საჭიროებოდა სასწრაფოდ და 2 დღე ვერ ხერხდებოდა მისი ჩამოყვანა, ვერც ერთმა უწყებამ ვერ მოახერხა მასთან მისვლა და ჩამოყვანა. ჩვენ ნახევარი გზა გავიარეთ მანქანით, ნახევარი ფეხით და გუშინ გადავიყვანეთ კლინიკაში და ჯანმრთელად არის ეს ქალბატონი, მადლობა ღმერთს. ორსულ ქალბატონს მივაწოდეთ ასევე საკვები პროდუქტები და სხვადასხვა სოფლებში საკვები პროდუქტები ადამიანები, რომლებიც იმედით გველოდებოდნენ. ორი სიტყვით უნდა ვთქვა, ვახსენო Off-Road Club Georgia, ეს არის Off-Road-ის მანქანები, მაღალი გამალობის მანქანების კლუბი, რომლებიც თავისი ინიციატივით დაახლოებით 15 ერთეულ მაღალი გამალობის მანქანასთან და 2 ერთეულ ძიმე ტექნიკასთან შეგვიძლია პირდაპირ თქვათ, ეს არის გაუყალავ თოლში მოსიარულე უნიმოგებს ეძახიან, რომლებიც ფაქტობრივად გუშინ პირველად ავიდნენ ზემონატანებში და ლეკურში, ეს ის ადგილები იყო და ის უბნები და სოფლები, სადაც გუშინ საღამომდე არ იყო არანაირი ტრანსპორტი ნამყოფი და შესაბამისად არ ჰქონდათ არანაირ საკვებ პროდუქტებზე, მედიკამენტებზე წვდომა და გუშინ მოხდა ამ ბიჭების დახმარებით, რომელსაც პირადად მე ყველა მოხალისესთან ერთად რა თქმა უნდა, მაგრამ დღეს თამთა შემიძლია ობიექტურად და თამამად თქვა, რომ ყველა სახის გადაადგილებაში მათ შორის პროდუქტების და საციცხვო დიალიზით დაავადებული პაციენტებისთვის გადაყვანა მედიკამენტების სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანების უსაფრთხოდ გადაადგილებისთვის და ეფექტურად გადაადგილებისთვის ეს ბიჭები არიან ჩართულები დაახლოებით 70-80% ასე ვთქვათ მანქანებისა და ძალიან დიდი მადლობა ამ ბიჭებს. სხვადასხვა off-road მანქანები და კლუბები და ადამიანები არიან სხვადასხვა ქალაქებიდან, გორიდან ჩამოვიდნენ გუშინ და ოზურგეთშიც მუშაობენ, მაგრამ სამწუხაროდ უნდა ვთქვა, რომ არაა საკმარისი რესურსი, კიდევ გჭირდება და მე პირადად ეხა ფეხით მიწევს გადაადგილება, რაც დიდ ძალისხმევას მოითხოვს და ენერგიას და რა თქმა უნდა დროში იწელება და ვერ ვახერხებ ბევრ ოჯახთან მისვლას, არ ვიცი დღეს ალბათ ორ ოჯახთან თუ მოახერხე მაინც საქმე იქნება გაკეთებული. რა თქმა უნდა. მიშა, ოზურგეთის მუნიციპალიტეტი ახსენე შენ და მათი საქმიანობა. ძალიან საინტერესოა, რამდენად ხერხდება თქვენ შორის რამენაირი თანამშრომლობა, რამენაირი კოორდინაცია. აი თუნდაც პოპულარულ ენაზე რომ ავხსნათ, მაგალითად, ერთი და იგივე მისამართზე დაუშვათ არ გახვიდეთ ორივე ჯგუფი. ანუ ან ინფორმაციების გაცვლა, ანუ რამდენად არის ეს პროცესი სწორად წარმართული, ან არის თუ არა საერთოდ რას გვეტყვი? კი ბატონო, მადლობა, კარგი კითხვისთვის, მადლობა, იმიტომ რომ აქ პრობლემების გამოიკვეთა და ასევე დადებითი მხარეებიც, რომლებიც ორივეზე ვისაუბრებ. პირველ რიგში ჩვენ რო ჩამოვედით ამ off-road მანქანებით, პირველი კომუნიკაცია შედგა ქალაქის ხელმძღვანელობასთან, საკოორდინაციო საბჭოს ასე დავარქმევდა ჩვენ ადმინისტრატორთან, ორგანიზატორთან ამ ასე ვთქვათ სამ მოხალისეობრივი აქციის. შედეგად გამოიკვეთა რამოდენიმე მიმართულება სასწრაფო სამედიცინო დახმარება გადაადგილებაში ტრანსპორტისთვის, ასევე ისეთ ადგილებში პროდუქტის მიწოდება, როგორც წეგან ვახსენე, მიუვალ სოფლებში და ფაქტობრივად ამ საკოორდინაციო საბჭოს დაექვემდებარა ყველა ეს მანქანა. სხვადასხვა მოხალისეობრივი ჯგუფებია, მათ შორის არის შტაბი შექმნილი თქვენ როგორც იცით, რომელიც არ არის დაკავშირებული მუნიციპალიტეტთან, ეს ნანუკა ჟორჟიანის მოხალისეები, ასე რომ დავარქვათ, მისი ორგანიზებით, რომლებიც ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ. ჩემი მეგობარი თაკობულბიანი არის ჩართული და ფაქტიურად ორგანიზატორია ერთ-ერთი წამლების მედიკამენტების მიწოდებაში. მათ და ანუ ადგილობრივ ხელისუფლებას შორის არ მგონია რა მე სახის კომუნიკაცია ესე პირდაპირ იყოს, მაგრამ მე პირადად თავიდანვე ჩართული ვარ 2 დღიდან დაახლოებით 1 დღე ანუ ნახევარი დღე
გავატარე სპორტის სასახლეში, სადაც მოწყობილია საველე შტაბი, სადაც ხდება განაწილება სასურსათო პროდუქტების და უკვე გაშვებას სოფლების მიმართულებით. ბევრი ადამიანი არის იქ და მაქსიმალურად 24 საათის განმავლობაში ფაქტიურად ცდილობენ შრომას და განაწილებას. მე პირადად რაც გულისკევილით მინდა ვთქვა, თავიდანვე მქონდა სხვა მოლოდინები, მინდოდა რომ უფრო მეტად ჩართული ყოფილიყავი და უფრო მეტად გამოყენებული ყოფილიყო ჩემი გამოცდილება, რადგან მოგეხსენებათ, მე ოზურგეთელი ვარ წარმოშობით და კარგად ვცნობ ქალაქსაც და სოფლებსაც შემოგარენში ოზურგეთის, თუმცა საკოორდინაციო საბჭოსთან არანაირი პრობლემა არა კომუნიკაციის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დიდად იმ დოზით ვერ ვარ ჩართული, რა დოზითაც მინდოდა რომ ყოფილიყავი. თავიდანვე ვცდილობდი შეხვედრას ამ ხალხთან, ასე ვთქვათ, როცა ჩვენი წარმომადგენელი ამ ოფროუდის წარმომადგენელი ადმინისტრატორი შევიდა საკოორდინაციო საბჭოსთან, თუმცა არ მომეცა საშუალება სამწუხაროდ, მიუხედავად იმისა, რომ ვიყავი მისული თვითმმართველობის ორგანოს შენობაში, უბრალოდ ორი ადამიანი სახელებს და გვარებს არ დავასახელებ, ხა არა აქვს ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა, ორი ადამიანი შემხვდა, ჩემთვის კარგად ნაცნობია, მეც მათთვის კარგად ნაცნობი ვარ და იციან მიმუშავია მათთან, თქვენ კარგად მოგეხსენებათ და იციან რომ მაქვს იმის რესურსი, რომ რაღაცაში შეიძლება და ყოფილიყო გამოყენებული ჩემი ეს გამოცდილება. თუმცა არაუშავს, ანუ მათ იციან რომ აქ ვარ, ჩემს საკონტაქტო აქვს და ჯერჯერობით არ ყოფილა დიდი კომუნიკაცია ჩვენ შორის. თუმცა ეს კომუნიკაციის პრობლემა, რა თქმა უნდა, არ არსებობს. მე უბრალოდ გულისკივილი გამოვთქვი იმაზე, რომ მინდოდა მეტად ჩართულიყავი, მეტად გამოყენებული. შეიძლება თქვენი რესურსი უფრო ეფექტურად გამოყენებული იყო დამატებით. კი, არა მარტო მე უბრალოდ ჩემზე იმიტომ ვაკეთებ აქცენტს, რომ პირადად შენი და ზოგადად იმ ადამიანების, ვისაც შეუძლია გააკეთონ, დიახ. ზოგადად მოხალისეებს, კი, ანუ უფრო ეფექტურადაც შეიძლება. მე არ ვაკრიტიკებ, ეხლა არც კრიტიკის დროა, არც რაღაც პოლიტიკური აქცენტების და საერთოდ მით უმეტეს რაღაც პოლიტიკური განცხადებების და ასე შემდეგ და პარტიული გემოვნების და კურსის და მსგავსი რაღაც მით უმეტეს ყველა მიცნობს მე პირადად და იციან რომ ჩემი აქტივიზმის გამო ასე ვთქვათ შეიძლება ცოტა ნეგატიურად მიყურებს ბევრი ადამიანი ალბათ რა ვიცი და რაღაც დონეზე ბარიერი მაინც ალბათ დარჩა რომელიც ადამიანებმა ძალიან ცუდი იქნება თუ ამან მოახდინა გავლენა იმაზე რომ ნაკლები თანამშრომლობა შენთან დაუშვათ ვიდრე შეიძლება და ყოფილიყო, მაგრამ იმედია ესე არ არის. ხო, ეს თამთა ჩემი ვარაუდია, მე არ მინდა რომ რაღაცა ესე ნეგატიურ კონტექსტში განვიხილო ეს საკითხი, უბრალოდ მე მინდა ჩემი გულისკივილი გამოვთქვა, რომ ვაკეთებ, მაგრამ ვაკეთებ ალბათ 20-30% იმ შესაძლებლობისა, რაც მქონდა და რაც შემეძლო რომ გამეკეთებინა, უფრო ეფექტურად შეიძლება და ჩემი რესურსი გამოყენებული ყოფილიყო პირველ რიგში ხალხის საკითხილდღეოდ და თუმცა მე აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ ყველასთან კომუნიკაციაში ვარ, ნებისმიერ ადამიანთან დადებით კონტექსტში, რა თქმა უნდა, ერთად მუშაობთ, აი ორი დღის მანძილზე აქ საველე მოწყობილ, ასე ვთქვათ, სპორტის სასახლეში ჩვენ ერთად ვაფასოვებთ პროდუქტებს, გადმოტვირთვა, დატვირთვა, ეს ტექნიკური საკითხები, ოფროუდ ბიჭები, ვისთანაც ჩამოვედი, მოდიან, იტვირთებიან, მიდიან და ქალაქში ვცდილობ მაინც რომ ყველასთან კოორდინაციაში ვიყო. იქეთ მოხალისეობრივ შტაბთან, როგორც მოგახსენეთ, ერთ-ერთი აქტივისტი არის ჩემთან პირადად კონტაქტზე, აქეთაც ყველასთან კომუნიკაციაზე ვარ და ღია ვარ და მზად ვარ ნებისმიერ საკითხში იყოს ჩემი რესურსი გამოყენებული, თუ კი ამის შემიძლია. მიშა ძალიან აუცილებლად უნდა ვთქვა ის, რომ ადამიანები, ვინც არიან ჩამოსულები და საერთოდ სახეზეც კი ახლა მე ალბათ აქაური ვარ და ბევრი მიცნობს და რაღაც გარკვეული სახის დროება არსებობს და მიხარია და არის ბევრი ადამიანი საერთოდ თბილისიდან სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოსულები, მათ შორის ტრანსპორტებით და ამ ადამიანების გამოყენება ჩემი აზრით უფრო ეფექტურადაც შეიძლება. თუმცა თამთა გთხოვთ რომ აუცილებლად მომცეთ იმ საშუალება თქვა რომ მე რასაც უყურებ ობიექტური უნდა ვიყო, რა თქმა უნდა და მე რასაც უყურებ ადგილობრივი თვითმმართველობის ყველა დონეზე ყველა წარმომადგენელი მაქსიმალურად არის ჩართული და მაქსიმალურად ცდილობენ გააკეთონ. კი ბატონო, ამაში მეც გეთანხმები, ნამდვილად ჩვენ ვუყურებთ ინტენსიურ მუშაობას მათი მხრიდან, უბრალოდ აქ გამოიკვეთა სხვა ტიპის პრობლემები, რაც მრავალი წელია გვაწუხებს. იგივე ტექნიკის სიმცირე, იგივე მენეჯმენტის და საპრევენციო გეგმების სხვანაირად შედგენა და მათი ამოქმედება, თორემ ამ დღეებში ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ისინი ნამდვილად ინტენსიურად მუშაობენ და თავდაუზოგავად.
კი ბატონო, ზუსტად ესა ჩვენი პრობლემა, რომ მესმის, რომ ამ ხელა სტიქისთვის არ იყო მუნიციპალიტეტი მზად და შეიძლება ლოგიკურადაც მივიჩინოთ, თუმცა არ შეიძლება ეხა იყო განცხადებები გაკეთდა, რომ თურმე 5 და 10 და 20 მილიონს ვერ გადავიხდით იმისთვის, რომ 4 და 5 წელიო დავაყენოთო ტექნიკა უმოქმედოთო და თუნდაც 1 და 2 ადამიანის სიცოცხლე სამწუხაროდ ვინც მოყვა, ასე ვთქვათ, რაც მოყვას მსხვერპლი ამ სტიქიას, არ შეიძლება შეფასდეს ადამიანი, თუნდაც 1 ადამიანის სიცოცხლე და ჯანმრთელობა კონკრეტულ ფასად, ამიტომ ეს უნდა იყოს თამთა კარგი გაკვეთილი ჩემი აზრით ყველა მუნიციპალიტეტის მთელი ქვეყნის მასშტაბით, რომ იქნას მიღებული წინასწარ, რომლებიც ჩვენ ფაქტიურად გვაქვს ტრაქტორები, მაგრამ არ გვაქვს თოვლსაწმენდი ტრაქტორები, ეს არაა თოვლსაწმენდი ტრაქტორები. კი ბატონო, ლანჩხუთში ქონდა შემთხვევები, როცა ჩარჩა GCP-ის ტიპის ტრაქტორები თოვლში, დიახ. კი ბატონო, მე გუშინ შევხვდი, აი ჩვეულებრივ აღმართზე სპორტ სკოლასთან ვაღმართია შუქნიშანთან ალბათ ყველამ კარგად იცის, იქ ვერ ამოდიოდა JCB-ის ტრაქტორი, შუაში გაჭედილი იყო და სურავდა და ეს არა თოვლსაწმენდი ტრაქტორები ჩვენ ფაქტობრივად მე ოზურგეთში არ შემხვედრი არც ერთი თოვლსაწმენდი ტრაქტორი, ეს არის ჩვეულებრივი ტრაქტორები, რომელიც სამშენებლო და სხვადასხვა გაწმენდით სამუშაოების, ანუ მე ხა დარგის ექსპერტი არ ვარ და ეხა ვიღაცამ შეიძლება არ ვიცი გაეცინოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გუდაურში, ბაკურიანში და სხვა ლოკაციებში ხშირად მიწევს მოძრაობა ჩემს საქმიანობიდან გამომდინარე და ვიცი რა არის თოვლსაწმენდი ტრაქტორი მინახავს ყოველ შემთხვევაში და გურიაში მე თოვლსაწმენდი ტრაქტორები არ მინახავს. მაღალი მუხლი, ეგრეთ წოდებული მუხლხო ტრაქტორებს და მუხლხოიან ტრაქტორებს რო ეძახიან, გუშინ შემხვდა ძიმითში, ხალბატონი რო გადმოვიყანეთ კლინიკაში, რომელიც მე როგორც ვიცი, კერძო კომპანიას ეკუთვნის და სხვათა შორის იყო ინფორმაცია, რომ კერძო კომპანიებიც საკუთარი ასე ვთქვათ აქტივით ამ ტექნიკის ჩართულები არიან სოფლის და არა მარტო სოფლის გზების გაწმენდაზე და მადლობა ამ კომპანიებს ამ ნამდვილად მადლობა მადლობისთვის. კი ბატონო, ხო და აი პრევენციულ ზონებზეც რასაც დავამატებდი, სამწუხარო არის ფაქტი, რაც ანუ მე თან ვცდილობ რომ გარკვეულწილად კრიტიკული ვიყო, მაგრამ არ იყოს ეს კრიტიკა კრიტიკისთვის, ეს იყოს კრიტიკა იმისთვის, რომ რაღაცა შემდეგში კარგად გამოვიყენოთ ეს გაკვეთილი და დაშვებული შესწავლები შემდეგში რომ არ განმეორდეს და ცენტრალური ხელისუფლებიდან ჩემი აზრით იყო დაგვიანებული ჩართულობა, თუნდაც სამხედროების შემოყვანა, ჯარის შემოყვანა იქნებოდა ტექნიკის შემოყვანა და რაღაც მობილიზება და ჩამოსვლა იყო დაგვიანებული, იმიტომ რომ ცოტა სასაცილოა სატირალი რო არ იყოს, რომ მოხალისეებმა ჩამოასწრეს მოხალისეთა ჯგუფმა მოასწრო დაორგანიზება სახელმწიფო სტრუქტურებს ცენტრალური ხელისუფლება ერთმანეთთან დაუკავშირებელმა რიგითმა მოქალაქეებმა. კი ბატონო, ადგილობრივ ხელისუფლებას არ გულისხმობ, ვიცი და ვადევნებდი ხოლმე ადგილობრივ ხელისუფლება თავიდანვე ჩასულიყო, მაგრამ არ იყო რა თქმა უნდა და არ არის საკმარისი ტექნიკა. დროზე იყო რეაგირება გასაკეთებით ცენტრალური ხელისუფლებიდან დასახმარებელი და ჩემი აზრით ეხლაც არ არის საკმარისად ჩართული. მე მაგალითად თამთა 3 დღეა მოძრაობ ქალაქის ქუჩებში, სოფლებში და არც ერთი სამხედრო მოსამსახურე არსად არ შემხვედრია. მე არ ვიძახი რომ ეს ხალხი არ მუშაობს, ვიცით ნახეთ კადრები, მაგრამ მე ვიძახი რომ არსად არავინ არ შემხვედრია. ეს იმას ნიშნავს, რომ როგორც მინიმუმ არ არის საკმარისი ძალები შემოყვანილი. ახლა მე ამას ვერ გავსაზრო, მაგრამ მე ვამბობ შრალ ფაქტებს. ფართოდ არ არის გაშლილი მათი საქმიანობა, ალბათ, იმიტომ რომ თქვენს გარდა კიდევ შემხვდა რამდენიმე ადამიანის კომენტარი ამ თემასთან დაკავშირებით და კითხვები, რომ სად არის ეს ჯარი. ხო, არ ვიცი, მე არც ერთი მოსამსახურე, სამხედრო მოსამსახურე მე არ შემხვედრია. მე არ მოძრავ მარტო ქალაქში, დაახლოებით 5-6, როგორც მინიმუმ 5-6 სოფელი მოვიარე და ვერ გეტყვით, რომ ალბათ შეიძლება არა მე დარწმუნებული ვარ, ის ბიჭები ტყუილ არ არიან და ეხა მუშაობენ, მაგრამ მე ვისურვებდი, რომ მათ შორის სამხედრიანი მანქანები, რომლებიც ალბათ მე როგორც ვიცი, უნდა ყავდეს თავდაცვის სამინისტროს, მაგალითად კონჭკათი, მაგალითად ზემონატანები, ანუ მოხალისეები კაია, მოხალისეები რო აკეთებენ, ეს უმაღლესი სამოქალაქო პასუხისმგებლობა, მაგრამ რატო უნდა იყოს მოხალისეების როგორ თქვა, მოხალისეებზე დამოკიდებული სახელმწიფო სტრუქტურები, ეს უნდა მანამდე უნდა დაორგანიზებულიყო და ათვისებულიყო. იქ ჩვენ სენაკში გვაქვს ბაზა, ახლო მდებარე ბაზები, ხო? გვაქვს ბაზები, სადაც არის ეს ტექნიკა, მძიმე ტექნიკა და 5 ერთეული სატვირთო მანქანა, რომელთაც ჩამოიყვანეს ეს ოფიცრები, მე არ ვიცი, საზოგადოებამ შეაფასოს, არის თუ არა საკმარისი. კი ბატონო, მიშა, ძალიან დიდი მადლობა. ვიცით ყველამ შენი რეჟიმი ამ დღეების მანძილზე, ამიტომ მართლა ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახედრო და გაგვიზიარა ეს ინფორმაცია.
მადლობა თქვენ რომ აშუქებთ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ახლა თქვენზეც დიდი პასუხისმგებლობა საზოგადოებამდე სწორი ინფორმაცია მივიდეს და ერთ რამეს დავამატებ, რომ თბილისიდან ან სხვა რეგიონიდან თუ ვინმე წამოვა, იქნებ სანთლები მოიმარგო, იმიტომ რომ ეხა ზურგჩანთა მიკეთი არ ვიცი ჩანს თუ არა, სადაც სანთლები მიწვია სახლიდან შეკოწიწებულად წამოღებული, იმიტომ რომ ადამიანებს არ იშოვება სანთლები, არა აქვს სანთლები და მედიკამენტები და ეს რჩევა, იმიტომ რომ ოზურგეთში სანთელი უკვე დეფიციტია ყველა მაღაზიაში. კი ბატონო, და აი ოზურგეთში ესე ვცდილობთ რომ რაღაცა შევაკოწიწოთ სანთლები, მედიკამენტები და ზურგჩანთით დავატარებთ ხან ფეხით, ხან მანქანებით და ვიღაც ვინმე თუ გამოჩნდება კეთილი რომ მაღალ გამავლობის მანქანით დაგვეხმარება, ბევრი ადამიანია აქ ჩამოსული, მაგრამ არანაირად საკმარისი არა, 30%-იც კი საკმარისი არა, რაც ყავს ახლა მოხალისეთა მაღალი გამავლობის მანქანები. ასე რომ დახმარება გვჭირდება და დაგვჭირდება კიდევ რამდენიმე დღე როგორც მინიმუმ. კი ბატონო, ჩვენც ვეცდებით რომ მაქსიმალურად გავაზიაროთ ეს ინფორმაცია და მადლობა კიდევ ერთხელ შენ. მადლობა დაგემშვიდობებით. მადლობა ნახვამდის. ჩვენი მორიგი სტუმარი გახლავთ ჯგუფ დაიცავის დამფუძნებელი და მოხალისეობრივი აქტივობების ერთ-ერთი ორგანიზატორი გურიაში კოკა ჯახუტაშვილი. კოკა, მოგესალმები, მადლობა რომ აი ამ ვითარებაში გამონახეთ ჩვენთვის დრო. თუ შეგიძლია გითხრა რა ეტაპზე ხართ, რა ვითარებაში ხართ და რა შეგიძლია ამ დროისათვის გითხრა განახლებული ინფორმაცია? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა ამ თემით დაინტერესებისთვის. ამ ეტაპზე საკმაოდ მძიმე მდგომარეობა გვაქვს, იმიტომ რომ ისევ რჩება სოფლები, სადაც ვერც ჩვენ მივედით და ვერც სახელმწიფო ტექნიკა ვერ ავიდა, მაგალითად ასკანა, მთისპირი, ზედა ფანფალეთი, ანუ ძალიან რთულად მიუდგომელი ტერიტორიები, ისევ არ არის ელექტროენერგია საკმაოდ ბევრ მხარეში აღდგენილი, ადამიანების დიალიზზე ჩამოსვლა ესაჭიროება და გზა გაწმენდილი არ აქვს და მოხალისეებს უწევთ ხელით გადმოყვანა, თუმცა რა თქმა უნდა ყველას სამწუხაროდ ვერ ვეხმარებით და პროდუქტის მარაგიც უკვე მეტნაკლებად გვეწურება. მოხალისეებს მოაქვთ და მუდმივად განახლებადი იქნება ეს მარაგი, თუმცა დახმარება იმდენ ადამიანს ჭირდება, განსაკუთრებით მედიკამენტებით, ბავშვებით ჩარჩენილები ვინც არიან, რომ ვერ გეტყვით, იმდენად დიდ ფორს-მაჟორში ვართ, რომ ჯერჯერობით ძალიან დაულა არეულები ვართ. ვცდილობთ ყველას დავეხმაროთ, მაგრამ არც რომ დავეხმარებით 50 ჩნდება ადგილზე, ვინც დასახმარებელია. კი ბატონო, გასაგებია მესმის რომ დრო არ გაქვთ ამ ვითარებაში, ამიტომ ბოლო შეკითხვას დაგისვამთ. რამდენად ხერხდება მოხალისეობრივ ჯგუფებსა და ხელისუფლების რგოლებს შორის თანამშრომლობა? რაიმე კოორდინაცია არის თუ არა? პირად დონეზე შეიძლება ვიღაცებთან, ვინც ერთმანეთს ვიცნობთ, კონდეს კომუნიკაცია, მაგრამ სახელმწიფოსთან კომუნიკაცია მათივე გადაწყვეტილებით არ გვაქვს, იმიტომ რომ არ ვცელებენ სრულ ინფორმაციას, თითქოს ჩვენ სადღაც ჩავრჩით და ხელი შევუშალეთ გადაადგილებას და ამ დროს ფაქტები საპირისპიროს მეტყველებს, სადაც ისინი მიდიოდნენ და ჩვენი მაშველი ბრიგადები გააჩერეს. სამწუხაროდ მათი გადაწყვეტილებით ფორსირებული შეტევა მიმდინარეობს იმ მოხალისეებზე, რომელმაც ორჯერ უფრო მეტი საქმე გააკეთეს, ვიდრე მთელმა სახელმწიფო სისტემამ ერთად. ეს მანის მანქანები, რომელიც შემოვიდა ოზურგეთში და ორი კაცით გადაადგილდება, ცარიელი აბსოლუტურად უბრალოდ ვინმე მკითხა დასვა, რას აკეთებენ? ან სად დადიან? რა გაწმინდეს? გამოაქვეყნონ განახლება, სად იწმინდება ტრასები, რომ შემდგომ ჩვენ საკვები მივაწოდოთ იმ ადამიანებს. უბრალოდ რამე ინფორმაცია საჯაროდ მაინც დადო თუ პიროვნულად არ გველაპარაკებიან. რა დროს პოლიტიკაა ხალხო მოსახლეობიდან დაწყებული ყველას მიმართავ. რა გეპოლიტიკებად ადამიანები იხოცებიან და გოს მოეგეთ დროზე არ გებრძვით, დღეს არ გებრძვით თქვენ. გვინდა რომ გადავარჩინოთ ოზურგეთი გურია და დაგვეხმარეთ რა. აქეთ დაგეხმარებით, უბრალოდ დაგაორგანიზებთ მაინც თქვენი დასახმარებელი, აქეთ არაფერი არ გვჭირს. არა, თქვენ ითხოვთ უბრალოდ საშუალება მოგეცეთ, რომ იმუშაოთ მოხალისეებს. ნუ განწყავენ და საზოგადოებას ნუ განაწყობენ ამ მოხალისეების მისამართით, ანუ სუდად, იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ ეს ადამიანები რავი, 10 ადამიანი აქ გურიაში პირველად არის საერთოდ ნამყოფი და სადღაც მაღალმთიანი სოფლებიდან, სვანეთიდან ჩამოვიდნენ, იმიტომ რომ თოვლთან გამკლავება იციან და თბილისიდან ჩამოვიდნენ ადამიანები და ესენი ფორსირებულ შეტევას ახორციელებენ ამ ადამიანების წინააღმდეგ. ეს არის სირცხვილე და მეტი არაფერი. კი ბატონო, კოკა, ბარემ ისიც თქვათ, რომ ოზურგეთში ფუნქციონირებს შტაბი, როგორც მივხვდით თქვენ ახლა ამ წუთებში მანდი იმყოფებით. ამ წუთას მე მიმყოფები შტაბში ოზურგეთლებმა, ანუ ჩვენი შტაბი იყო სხვაგან, თუმცა ოზურგეთის
სამოქალაქო აქტივისტებმა დაგვითმეს საკუთარი შტაბი და ერთიანი ძალებით, ანუ სამოქალაქო აქტივისტებმა შევძელით და უპრეცედენტოდ გავერთიანდით, ანუ არავის არაფერ პოლიტიკურ პრეფერენციაზე რასაუბარია. ყველა ერთადვართ შტაბს ქვია სამოქალაქო მოძრაობა თავისუფლებისთვის. სამოქალაქო მოძრაობა თავისუფლებისთვის. კი ბატონო, ეს ადამიანები არიან, ვინც დაგვითმეს ოფისი და ჩვენთან ერთად 24 საათი დგანან და მუშაობენ და გუშინ დილის 4 საათზე გავედით შტაბიდან და 8-ზე უკვე შტაბი გახსნილი იყო და 4-ზე იმიტომ გავედით, რომ ხალხისთვის პროდუქცია დაგვერიგებინა. კი ბატონო, აღარ წაგართმევთ მეტროს უღრმესი მადლობა ყველაფრისთვის, რასაც აკეთებთ. კიდევ ერთხელ ვთხოვ ყველას, რომ არ არის დრო, ეხლა ვარკვიოთ რაღაცები, ეხლა არის დრო ვიმოქმედოთ და გადავარჩინოთ ადამიანებს. მეტი არაფერს კიდევ ერთხელ მივმართავ. ნუ ვცდილობთ ჩვენს დისკრედიტაციას, ჩვენ ვაკეთებთ იმას, რაც გასაკეთებელია და რაც 10 დღის წინ რო დაგეწყოთ, თქვენი გასაკეთებელი ამ დონემდე არ მივიდოდა და ძალიან გთხოვთ, დაგვიხმარეთ, რომ დაგეხმაროთ. მადლობა. კი ბატონო, დიდი მადლობა. გზების გაწმენდის და მოსახლეობის დახმარების პროცესში ჩაერთნენ კერძო კომპანიებიც. კომპანიები პარვოს ჯგუფი და ბახვი ჰესის საკუთარი ტექნიკით გზებს წმენდნენ. ბახვი ჰესის მიერ გაიწმინდა მთისპირი, ვანისქედი და უკანავა. აღნიშნულმა კომპანიამ მოსახლეობა პროდუქტებითაც მოამარაგა. პარვოს ჯგუფმა გზები გაწმინდა წითელ მთასა და მაკვანეთში. ასევე უზრუნველყო დიალიზზე მყოფი პაციენტების კლინიკამდე მიყვანა. დიდთვალებამ გარდა იმისა, რომ დააზიანა უამრავი საცხოვრებელი სახლი, გამოიწვია ხანძარიც. სოფელ ნაგომარში ორსართულიანი სახლი დაიწვა. ხანძარი სავარაუდოდ ელექტროენერგიამ გამოიწვია. ოჯახი მცირეწლოვანი შვილებით სტიქიასა და უამინდობაში ღია ცის ქვეშ დარჩა. როგორც მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროში განაცხადეს, ოჯახის შესაბამისმა სამსახურებმა უსაფრთხო ადგილას, ურეკში, სასტუმროში გადაიყვანა, სადაც მათთვის შესაბამისი საცხოვრისის მიცემამდე დარჩებიან. დიდთვალობის გამო ჯერჯერობით ვერ განახლდა სასწავლო პროცესი საჯარო სკოლებსა და საბავშვო ბაღებში. სასწავლო დაწესებულებები მუშაობას 4 მარტს განაახლებენ. ახლა კი ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა. ამ მაღაროში 225 მეტრის სიღრმეზე ბევრი უკრაინელი ქალი ახალ გზას გადის. ოლენა მაღაროელებს ეგებება. ის მუშებისა და ტვირთის გადაადგილებაზეა პასუხისმგებელი. ნახე განცხადება, რომ მუშებს ეძებდნენ, დავურეკე და მოვედი. ოლენა აქ წელიწადნახევარია მუშაობს. საკუთარი თავისა და სხვა მაღაროელების გასამხნევებლად ეს მხიარული სურათები დავხატე, როდესაც დაღლილი მაღაროელები ცვლიდან ბრუნდებიან, მათ უყურებენ და ეღიმებათ. ლიფტიდან ნასტია გვირაბის სიღრმეში თავის სამუშაო ადგილისკენ მიდის. ის საბაგირო ვაგონს მართავს, რომელსაც მაღაროელები კიდევ უფრო ქვემოთ, უშუალოდ მაღაროში ჩახყავს. ნათესავები გაოგონდნენ, რადგან ადრე მიწის ქვეშ მხოლოდ კაცები მუშაობდნენ, მაგრამ ქვეყანაში ვითარებიდან გამომდინარე, როგორც შეგვიძლია ვეხმარებით. რუსეთის სრულმასშტაბიანმა ომმა უკრაინის მაღაროებში მუშახელის ნაკლებობა გამოიწვია. მამაკაცების სამხედრო მობილიზაციის фондზე კერძო კომპანია დიტეკი, რომელიც დნიპროში მაღაროებს ფლობს, მუშახელის დრამატული ნაკლებობის წინაშე აღმოჩნდა. До 22-го року на підприємствах ДТЕК Енерго наших шахтарів 2022 წლამდე DTEK-ის მაღაროებში დაახლოებით 20,000 ადამიანი მუშაობდა. ამ დროისთვის 3,500 ადამიანი უკრაინის შეიარაღებულ ძალებშია. ეს მთელი ერთი მაღაროს თანამშრომელთა რაოდენობის ტოლფასია. Ну, ціла шахта в цілому людей, яка знаходиться зараз на передовій. კომპანიამ ქალების მიღება 2022 წლის ზაფხულში დაიწყო. მას შემდეგ, რაც უკრაინის პარლამენტმა მძიმე და სახიფათო მიწისქვეშა სამუშაოებზე ქალების მუშაობის აკრძალვა დროებით შეაჩერა. Ми проаналізували робочі місця, які ми можемо გამოვყავით სამსახურები, რომელიც ქალებისთვის მიმზიდველი უნდა ყოფილიყო და დავგეგმეთ, როგორ უნდა მოგვემზადებინა ისინი. ახალი სპეციალობების შექმნას დაახლოებით 3 თვე დასჭირდა.
ასევე მიზნად დავისახეთ ქალები ფიზიკურად მძიმე სამუშაოებში არ ჩაგვერთო. Все ставили таку задачу, щоб не залучати на важкі якісь там умови праці. ქალები სატრანსპორტო საშუალებებს მართავენ, მაღაროელები სამუშაო ადგილებზე მიჰყავთ, ჰაერის ხარისხს ამოწმებენ და ოლენას მსგავსად სარემონტო სამუშაოებსაც ასრულებენ. დღეს კონვეიერს გორგოლაჭები გამოუცვალეთ. ეს მოვხსენით, ხედავთ რა მდგომარეობაშია და ახალი დავაყენეთ. ქალები ამ სამუშაო ადგილებს ავსებენ, ხოლო კაცები მაღაროს სხვა მონაკვეთზე გადაჰყავთ, სადაც სამუშაო უფრო სახიფათოა და ფიზიკურ ძალას მოითხოვს. На данный момент я керую лебідкою. ჯალამბარს ვმართავ, რომელსაც გვირაბ გამყვანების მიერ ამოღებული ქვის მასა გადააქვს. ეს ძნელი სულაც არ არის, ეს მანქანას ამოძრავებს. Зовсім не складно, це керування машиною. ირინა ამბობს, რომ მისი სამსახური სტაბილური და კარგად ანაზღაურებადია. ამბობს, რომ ეს საშუალებას აძლევს უკრაინის ენერგოსტაბილურობაში თავისი წვლილი შეიტანოს. Ну, якщо чесно, გულწრფელი რომ ვიყო, ომი რომ არ ყოფილიყო, ამ სამსახურს არ ავირჩევდი, მაგრამ ამ წუთს ყველა უკრაინელი ცდილობს ჩვენს გამარჯვებას დაეხმაროს. намагається щось зробити для своєї держави, для того, щоб підтримати нашу перемогу. ბევრი კაცი მაღაროელი იჰორის მსგავსად ამ დახმარებას მიესალმება. Було мало людей. სრულმასშტაბიანი ომის დასაწყისში მიყოლებით ორცვლაში მუშაობა გვიწევდა. ახლა განრიგი უკეთესია. მე სტერეოტიპულად ვფიქრობდი, მაგრამ ახლა ვხედავ, რომ ქალები მაღაროში დიდებულად მუშაობენ. დიტეკის თანახმად, კომპანიის მაღაროებში ახლა 550 ქალი მუშაობს. ეს იყო დღეისთვის ბოლო ინფორმაცია. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.